მოგესალმებით. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს უნდა მოგვწოვოთ აი ეს ორნამენტი. ულამაზესი. ნაზვის რტოები, პაწაწინა გირჩებით. ამისათვის საჭიროა საქსოვრცხირებზე ავგრიფოთ 45 თვალი. აგრეთვე დაგვჭირდება დამატებითი ჩხირი. მესამე დამატებითი ჩხირია ესეთი. ავგრიფოთ 45 თვალი. ავგრიფე 55 თვალი. უყურებთ სქემას და სქემის მიხედვით ვკსოვთ. პირველი თვალი გადავიტანოთ და ვკსოვთ 16 უკუღმა თვალს. შემდეგ აი ამ წაღმათვალის წინა კედლიდან უნდა მოვქსოვოთ პატარა გირჩი. გირჩი იქსოვება ასე. 7 თვალი უნდა გამოვიყვანოთ აი აქ წაღმათვალის წინა კედლიდან. თვლები უნდა იყოს მაღალი. 1 2 3 4 5 6 და 7. შემდეგ რიგის ბოლომდე უნდა მოვქსოვოთ ყველა თვალი უკუღმად. მოვქსოვე პირველი რიგი. მეორე რიგი არის უკუღმა და ვქსოვთ ისე, როგორც თვლებია განლაგებული. ანუ წაღმას ვქსოვთ წაღმად, უკუღმას ვქსოვთ უკუღმად. ხოლო რაც შეეხება გირჩს, გაჩვენებთ ეხლავე, როგორც იქსოვება უკუღმა მხრიდან. ვქსოვ მეორე რიგს. მეორე და ყველა ლუწი რიგი არის უკუღმა რიგი. უახლოვდებით პატარა გირჩს და გაჩვენებთ, როგორც იქსოვება უკუღმა მხრიდან. უკუღმა მხრიდან გირჩის ყველა თვალი უნდა მოვქსოვოთ უკუღმად. და ასე შემდეგ. რიგის ბოლომდე მოვქსოვთ სულ წაღმათ თვლებით. ვქსოვ მეხუთე რიგს. სქემის მიხედვით ჯერ უნდა მოიქსოვოს უკუღმა თვლები. უახლოვდებით ჩვენს პატარა გირჩს. ეს უკუღმა თვლები უნდა იყოს 14 თვალი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 და 14. მე-15 თვალიდან უნდა ამოვიყვანოთ მეორე გირჩი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და შვიდი. შემდეგ წაღმა თვალი.
ეხლა უნდა მოგვწოვოთ ეს 7 თვალი ერთად. ეს ესე უნდა გავაკეთოთ. ეხლა წარმოიდგინეთ, აქ ვერ ჩავუყრი ჩხირს, ამიტომ უნდა გადმოვიტანო ყველა თვალი მარჯვენა ჩხირზე. Და აი ბოლო თვალი უნდა ბოლო თვალში უნდა გამოვიტანოთ ერთი წაღმა თვალი და აი ამ წაღმა თვალზე გადავიტანოთ ყველა დანარჩენი თვლები. აი ესე, ნახეთ, გაკეთდა ესეთი ლამაზი გირჩი. შემდეგ აქ არის ერთი წაღმა, ხო? ეს მეორე წაღმა და კიდევ ორი წაღმა უნდა მოვქსოვოთ. 1 2 და ახლა უნდა მოვქსოვოთ კიდევ ერთი გირჩი. 1 2 3 4 5 6 და 7 და რიგის ბოლომდე უნდა მოვქსოვოთ სულ უკომა თვლებით. მოვქსოვე მეხუთე რიგი. მეექვსე რიგი არის უკუღმა მხარე და ვქსოვთ ისე როგორც ვიჩვენებს თვლები და გირჩებსაც ვქსოვთ უკუღმა თვლებით. გირჩებს ვქსოვთ უკუღმა თვალით, რომ აქეთ წაღმა მხარეს გამოვიდეს წაღმა თვლები. მეშვიდე რიგი. ვქსოვთ 14 უკუღმა თვალს. შემდეგ ვქსოვთ, უფრო სწორად მოქსოვილია გირჩი, უბრალოდ ეს 7 თვალი ერთად უნდა ამოვიყვანოთ. 1 2 გადმოვიტანთ ჯერ ყველა ამ 7 თვალს მარჯვენა ჩხირზე. 6 7 1 2 3 4 5 6 ესე და ამ თვალზე გადავატარებ ყველას. შემდეგ ვქსოვთ 4 წაღმა თვალს. 1 2 3 4 ეს გირჩიც უნდა მოვქსოვოთ. გადმოვიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. 5 6 და მეშვიდეთი გამოვქვეყნოთ. როგორც დანარჩენი გირჩები მოვქსოვეთ, ისე ვქსოვთ ამასაც. რიგის ბოლომდე უნდა მოვქსოვოთ უკუღმა თვლები. უკუღმა რიგი უკვე ვიცით როგორც მოვქსოვოთ და შევხვდებით მეცხრე რიგზე. ესე იგი მეცხრე რიგი, აი ესეთ ჩვენი სამი ცალი პატარა გირჩი და ახლა ვქსოვთ მეცხრე რიგს. პირველ თვალს გადავიტანთ. 14 უკუღმა თვალი. 1 2 მოვქსოვი 14 უკუღმა თვალი. სქემის მიხედვით, აბა შევხედოთ სქემას, ხედავთ რომ გადაჯვარედინებულია თვლები, ხომ? ამისათვის ჩვენ დაგვჭირდება დამატებითი ჩხირი.
ახლა ჩვენ სამ აი აქ წაღმათვალია ხო? აი 6 წაღმათვალი. ამ 6-დან სამ წაღმათვალს გადმოვიტანთ ამ დამატებით ჩხირზე. 1, 2 და 3. ერთი, ორი და სამი. დამატებითი ჩხირიდან ეს სამი თვალი დავაბრუნოთ ისევ მარცხენა ჩხირზე. ერთი, ორი, სამი. ეხლა მოვგზავნოთ ჩვენ ეს სამი თვალი. ორი, სამი. აი ეს. მოვგზავნეთ. მოხდეთ ვლების. აი ნახეთ, მოხდეთ ვლების. გადაჯვარედინება. ეხლა რიგის ბოლომდე უნდა მოვგზავნოთ. სულ უკუღმათლები. ვგზავნ მეათე რიგს. მეათე რიგი უკუღმა რიგია და მაინც გაჩვენებთ, რა ვიცი, რომ არ შეგეშალოთ. მაინც გაჩვენებთ, ესე იგი წინა რიგში ხომ მოხდა გადაჯვარედინება თლების. უკუღმა მხრიდან მოვგზავნოთ ასე ამ თლებს გადაჯვარედინებულ ადგილს. ესე იგი, უკუღმათვლებით ვგზავნოთ. აი 6 თვალი ხომ არის გადაჯვარედინებული. უკუღმა მხრიდან მოვგზავნოთ უკუღმათვლებით. 1, 2, 3, 4, 5 და 6. აი მოიგზავნა. და რიგის ბოლომდე ვგზავნოთ წაღმათვლებით. შემდეგ ვგზავნოთ 13 უკუღმა თვალს. 1. ეს არის მე-11 რიგი. 2, 3, 4, 5, 6. უფრო სწორად შემეშალა 12 თვალი, 12 უკუღმა თვალი. და ვგზავნოთ აი მივუახლოვდით ორნამენტს. და ვგზავნოთ ორ უკუღმა თვალს ერთად. შემდეგ სამი წაღმა თვალი. 1, 2, 3. შუიდან, აი აქ შუიდან, უნდა ამოვიყვანოთ თვალი, უნდა ჩავამატოთ. უკუღმა თვალი. ცოტა ძნელია აქ წინიდან გამოყვანა. ამიტომ მე ასე გამომყავს ხოლმე. ესე გადმოვატარებ ხოლმე მარცხენა ჩხირს და აი აქედან გავიტან ხოლმე ძაბს. აი ესე. მეორე თვალიც უნდა ამოვიყვანოთ, მეორე უკუღმა თვალი აქვე. ამასაც ესე გავაკეთებ. აი ესე, ცოტა მჭიდროა. მაგრამ მაინც ვახერხეთ. 1, 2, 3. სამი წაღმა. ხლა ორი უკუღმა ერთად. ვგზავნოთ ორი უკუღმა ერთად. ეხლა ნახეთ რა ხდება. ეს უნდა დაიმახსოვროთ. აქ ორი თვალი ერთად ამოვიღეთ, ხო? ორი თვალი ერთად მოვგზავნოთ. აქ ჩავამატეთ. აქაც ორი ერთად მოვგზავნოთ. რაშია საქმე? რატო ვაკეთებთ ასე? ესე იგი ჩვენ გვინდა, რომ თვლების რაოდენობა იყოს ერთი დაბალანსებული და მეორის მხრივ ჩვენ გვინდა, რომ აი ეს, რომელიც შემდეგ მოემატება და იქნება რტო, ნაძვის რტო, იყოს გადმოხრილი მარჯვნივ. და ამიტომ ჩვენ აი აქ ვუკლებთ თვლებს და აქ ვუმატებთ. ამას ნახავთ თვითონ ქსოვის პროცესში, როგორ მოხდება ეს გადახრა ტოტების. ასე შეგიძლიათ თქვენ მიმართულება მისცეთ და თქვენი ფანტაზიით დახატოთ, შექმნათ თქვენი ნაგზავები თქვენი ფანტაზიით. ოღონდ ერთი რამე ძალიან ისე უნდა დაიმახსოვროთ, რომ როცა მოუკლებთ თვალს ხო, იქვე ახლოში უნდა მოუმატოთ კიდევაც, რომ იყოს დაბალანსებული თვლები. თორე სადმე თუ გაგეპარათ თქვენ მეტი თვალი ან ნაკლები თვალი, მაშინ ნაკსოვი დაკარგავს თავის ფორმას. ვგზავნ უკუღმა მხარეს. ესე იგი ეს არის მე-12 რიგი და
წინა რიგში ჩამატებულ თვლებს ვქცევ წაღმად, უკუღმა მხრიდან. Вот 11 უკუღმა თვალს. მოვქსოვეთ 11 უკუღმა თვალი. შემდეგ 2 უკუღმა თვალი ერთად. ესე იგი მოვაკელით, იმიტომ რომ მინდა რომ აქეთ გადმოიხაროს აი ამან, აი ამ სამმა წაღმა თვალმა, მინდა რომ გადმოიხაროს მარჯვნივ. შემდეგ 3 წაღმა თვალი, 1 2 3 და აი აქედან აქ ჩავამატებ უკუღმა თვალს. 1 უკუღმა თვალს. აი ესე. ესე იგი აქ მოვაკელი, აქ ჩავამატე. შემდეგ ვხსოვთ შემდეგ ვხსოვთ 2 უკუღმა თვალს და ისევ აქ ჩავამატებ 1 უკუღმას. ესე ჩავამატეთ და 3 წაღმა. 1 2 და 3 და შემდეგ 2 უკუღმა ერთად. იმიტომ რომ ეს და ეს მინდა გადმოიხაროს მარცხნიდან მარჯვნივ, ეს კიდე მინდა გადაიხაროს მარჯვნიდან მარცხნივ. ой მეორე ორნამენტის დაწყება გაგვეპარა. ესე იგი ერთი გირჩი გამოგვრჩა. სქემის მიხედვით ერთი გირჩი გამოგვრჩა ჩვენ აქ მოგწოვა და ნუ დავიწყოთ ახლა ორი გირჩით. ვქსოვთ 13 უკუღმა თვალს. 1 2 აბა დავითვალოთ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13. ნუ ქსოვას უხდება თვლა. თუ არ დავითვალეთ, აცდება და ისეთი ორნამენტი აღარ გამოვა, როგორც გვინდა. შემდეგ აი ამ თვალიდან, წაღმა თვალიდან უნდა ამოვიყვანოთ, სქემას შეხედეთ, ნახეთ. წაღმა თვალიდან უნდა ამოვიყვანოთ 7 თვალი. 1 2 3 4 5 6 და 7. შემდეგ უკუღმა წაღმა თვალი, შემდეგ წაღმა თვალი უნდა მოვქსოვოთ. და აი აქ რომ გირჩი ყოფილიყო, აქ რომ გირჩი ყოფილიყო, ჩვენ მოვქსოვდით 7 თვალს ერთად, მაგრამ არ არის სამწუხაროდ, იმიტომ რომ გამოგვრჩა. არა უშავს ჩვენ ვაგრძელებთ მაინც ქსოვას. ესე იგი 1 2 3 4. აქაც მოვქსოვოთ ერთი გირჩი, 1 2 3 4 5 6 და 7. და რიგის ბოლომდე ვქსოვთ უკუღმა თვლებს. 14 რიგს და შევხვდებით 15 რიგზე. ვქსოვთ 15 რიგს. 10 უკუღმა თვალი, 1 2 3 4. მოვქსოვეთ 10 უკუღმა თვალი. აი რა კარგია ზუსტად რომ ვიცავ თვლების რაოდენობას. 10 თვალი მოვქსოვე და დარჩა აქ 2 უკუღმა თვალი, რომელიც ერთად უნდა მოვქსოვო. აი ესე. მერე 3 წაღმა. ეს უკვე ვიცით. ესე იგი აქ მოვუკელი, შემდეგ 3 წაღმა და შემდეგ ჩამატება, ხო? აქ უნდა ჩავამატოთ უკუღმა თვალი.
შემდეგ სქემის მიხედვით 4 უკუმა თვალი იქსოვება 2 3 4 აქ უნდა ჩავამატოთ უკუმა თვალი სამი წაღმა და 2 უკუმა ეს ერთი ორნამენტი აი ნახეთ როგორი ხრება ხედავთ აქეთ მოდის ეს რტო აქეთ მოდის ეს კიდევ აქეთ ეს მარჯვნივ ეს მარცხნივ ეს კიდე გირჩები ჩვენი გირჩები რომელიც მოვხსოვეთ ეხლა უნდა მოვხსოვოთ ჩვენ რამდენი თვალი წერია სქემაზე 12 უკუღმა თვალი ესე იგი ვხსოვ მე-15 რიგს და აი ეს გირჩი უნდა მოვხსოვო ერთად უნდა მოვხსოვოთ ეს 7 თვალი 1 2 3 4 5 6 და 7 ეს და შვიდი შემდეგ ვსოვთ 4 წაღმა თვალს 1 2 3 4 так შემდეგ ისევ გირჩს ვსოვ 1 2 3 4 5 6 7 ესე და რიგის ბოლომდე გვსოვთ უკუღმა თვლებით მე-16 რიგი ეს არის უკუღმა რიგი და გვსოვთ წაღმა თვლებს წაღმად უკუღმა თვლებს უკუღმად ხოლო გირჩის თვლებს გვსოვთ უკუღმად ესეც ასე, ესე იგი ჩვენ ვართ ახლა მე-17 რიგზე, ხო? ესე იგი ჩვენ უკვე ვისწავლეთ გირჩის გამოყვანა, აგრეთვე აი ამ წაღმართულების გადახრა მარცხნიდან მარჯვნივ, კიდევ ვისწავლეთ ჩვენ გადაჯვარედინება თვლების, ხო, ესენი ვისწავლეთ, ხო და ახლა ესე იგი მე-17 რიგიდან 25 რიგის ჩათვლით მოგსოვეთ სქემის მიხედვით დამოუკიდებლად და ჩვენ შევხვდებით 27 რიგზე. რიგი 5 უკუღმა ორი უკუღმა ერთად სამი წაღმა ოთხი უკუღმა არა აი აქ დამავიწყდა ჩამატება საჭირო უკუღმა თვალის აქ მოვაკელი და აქ აღარ ჩავამატე ამიტომ ასეთ დროს ყურადღებით უნდა იყოთ ერთი თვალიც კი მნიშვნელოვანია შემდეგ
ესე იგი 4 თვალი მოვგსოვეთ და აი აქ უნდა მოვიყვანოთ 7 თვალი. 1 2 3 4 5 6 და 7. 1 2 3 ძაღმა და ახლა ის უნდა მოვგსოვოთ ერთად. გადავიტანოთ 5. გამოვარდა. Вот 2 цагма. 2 цагма. Да, кэдан амовиқванот 7 твали. 7-დან უკუღმა თვალი. 3 წახმა. 2 წა 2 უკუღმა ერთად. შემდეგ მივედით მეორე ორნამენტთან. 2 უკუღმა ერთად. 3 წახმა. ამოვქსოვოთ აქ 1 უკუღმა. რასაც მე ვაკეთებ, ეს ყველაფერი არის სქემაზე. ესეც ესე მოგწოვეთ 25 რიგი. 27 რიგი.
ეხლა ნახეთ აქ ესეთი სიტუაცია. 27 რიგში 27 რიგში ესე იგი მოვედით აქ. ესე იგი ჩვენ აი ეს ნახეთ, აი ეს ტოტი მოდის აქეთკენ. ეს უნდა შეხვდეს, ეს უნდა გადაიხლართოს აი ამაზე. ამაზე, ამას უნდა შეხვდეს და შემდეგ აი ესე უნდა წავიდეს ზედ. ეს ასე უნდა გავაკეთოთ, მიყურეთ ახლა. ამას ვხედავთ. ამას შევატრიალებ, ამასაც ესე შემოვატრიალებ და ორივეს ერთად მოვქსოვ და გამოვიდა, ნახეთ ახლა გაჩვენებთ. აი. და აი. ჩაიღლაბა ის, ჩაღლაბა ის. ერთი უგუმა თვალი და მის ადგილზე გაჩნდა წაღმა და უფრო გადმოიხარა აქეთკენ და უახლოვდება ახლა ამ ტოტს. შემდეგ ახლა აქ უნდა მოვიყვანოთ უგუმა თვალი. ესე. აი ნახეთ. აი ნახეთ როგორი გამოდის. 28 რიგს მოვქსოვ მე და შევხვდებით 29 რიგზე. 29 რიგი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. ახლა ნახეთ რა ხდება 29 რიგში. ჩვენ აქ აღარ ვუკლებთ. არც აქ არ ვუმატებთ შესაბამისად. აქ რომ არ ვუკლებთ, აქაც არ უნდა მოვუმატოთ. ორი, სამი და ასე შემდეგ. ეხლა აქ 6 თვალი უნდა გადავაჯვარედინოთ. ამისათვის, რა თქმა უნდა, დაგვჭირდება ჩვენი დამატებითი 4. 1, 2, 3, 4. უფრო სწორად 3. ესე. ესე. აი. ესე გამოიყურება ჩვენი გირჩები. ჩვენი ტოტები. აი ნახეთ, აი აქ, აი ამ გულში უნდა იყოს სულ 18 თვალი. როცა შესრულდება 18 თვალი, უნდა შევწყვიტოთ აი ამ აი ამ კუთხეებში თვლების მომატება და კიდე მოკლება. შემდეგ ეხლა ნახეთ რა ხდება. ეხლა ეს განაგრძობს. აქ კი შევაჩერეთ თვლების მოკლება და აქ მომატებაც, მაგრამ ამას ხوار დაუმთავრებია ზრდა, ხო? ამან დაასრულა ზრდა, მაგრამ ამას არ დაუსრულებია და ამიტომ ვაგრძელებთ. აი ნახეთ როგორ შემოვატრიალოთ ეს. ესე შემოვატრიალოთ. და ორივე თვალს ერთად მოვქსოვ წინა კედლიდან. გაჩვენებთ ახლავე. აი ნახეთ. კი
კიდევ უფრო მივახლოვდა ხო აი ამას ანტოთ წეს. ეხლა აქ უნდა ამოვიყვანოთ ერთი უგუღმა თვალი. აი ესე გამოიყურება უგუღმა მხრიდან კი აი ასე. ეხლა მე მოვქცევ უგუღმა რიგს და შევხვდებით 21 რიგზე. 21 რიგი. როგორც ვთქვით, აქ უკვე აღარც ვაკლებთ და აღარც უმატებთ, იმიტომ რომ თავისი ზრდა დაასრულა აი ამ ორნამენტმა, ამ ფიგურამ. მაგრამ სამაგიეროდ ახლა აი ამ ფიგურაში იზრდება ეს ორნამენტი. ამიტომ უნდა მოვხსოვოთ აქ ორი უგუღმა, იმიტომ რომ აქ შიგნით უნდა ამოვხსოვოთ ორი უგუღმა. აი აქ ჩავამატოთ ორი თვალი. აქ მოვაკელით, აქ ვამატებთ. ხო, ეხლა მოვედით აქ და ნახეთ. ეხლა ეს უნდა გადმოვიდეს აი ამ ტოტზე. ამან უნდა გადაიაროს აი ამ ტოტზე. ეს უნდა გავაკეთოთ ასეთნაირად, უნდა შევატრიალოთ ეს ფლები. ესე და აი წინა კედლიდან აი ესე გამოგყავს ორი თვალი ერთად. ნახეთ. ახლა აქ უნდა ჩავამატოთ ერთი თვალი. ხო, აქ გირჩიც უნდა მოვქსოვოთ. ხაც ცენტრში. ხუთი, ექვსი და შვიდი.
უკომარ x-ს მოვხსოვ და შევხვდებით 33-ე რიგზე. Отста мецамете риги. Нахет. Ай, патера. А, ახალი узори, ახალი ობიექტი ჩაისახა აი აქ ამაში. Ай, дит ზრდასრულ ობიექტში. Да ეხლა ის იზრდება. ახლა კინაღამ შემეშალა და კინაღამა გამოვიყვანე ერთი თვალი, იმიტომ რომ ხო აღარ ვუმატებთ და ვაკლებთ რა, აი ამ დიდს. ახლა ნახეთ, ისე ვაგრძელებთ, აი აქ ამან კიდევ უნდა გადმოიაროს, უნდა შეერწყას აი ამ ტოტს. ნახეთ, ახლა შემოვატრიალოთ ეს თვლები. რატომ ვატრიალებთ ეს აი ამ თვლებს? იმიტომ რომ აი ნახეთ, ესე რომ მოვქსოვო, გადაეგრიხება. ნახეთ, როგორ გადაეგრიხა თვალი, აი. აი. და ნახსოვში ეს გამოჩნდება ესე გადაგრეხილი. ამიტომ ეს უნდა შემოვატრიალოთ. აი ესე. და მოვქსოვოთ წინა კედლიდან. აი, ახლა აღარ გადაეგრიხა, ნახეთ. აი, ესე გამოვიდა. მოდით 37 რიგსაც გაჩვენებთ და ასე დავასრულოთ დღეს ეს გაკვეთილი.
პრინციპში იცით უკვე 37 რიგში რაც უნდა გაკეთდეს. ყველა ნიუანსი განვიხილეთ თეორიულად, პრაქტიკულად. არაფერი ძნელი არ არის. მოვედით აი ამ შეერთების ადგილზე. შევადრიალოთ ეს თვლები. ორი წაღმა თვალი შევადრიალოთ და მოვუკსოთ ერთად. Всё. შეერწყა. აი ეს ტოტი შეერწყა ამ მეორე ტოტს. და ამის მერე უკვე იზრდება ერთი ტოტი და როგორც სქემაზეა, შემდეგ ისე გააგრძელებთ ქსოვას. მერე განტოტვა ხდება და უკვე ავღოს თქვენ თვითონ აუხებთ თავისუფლად. თუ რამეს ვერ გაიგებთ, მომწერეთ ვიდეოს ქვემოთ კომენტარებში. ორჩა. ესე იგი, ნახეთ, შეხედეთ. ახლა შევაჯამოთ ჩვენი გაკვეთილი საბოლოოდ, რა ვისწავლეთ. ვისწავლეთ ჩვენ ამ გაკვეთილში გირჩების მოქსოვა. ვისწავლეთ თვლების გადაჯვარედინება. ვისწავლეთ აგრეთვე თვლების გადახრა, ანუ აი ესეთი ზოლების გაკეთება, გადახრა მარცხნიდან მარჯვნივ, მარჯვნიდან მარცხნივ და სხვადასხვა მიმართულებების მიცემა, ანუ აქ თვლების მოკლებით და აქ მომატებით. დიახ. და კიდევ აი ესეც, აი ორი ტოტი შერწყმა, ესეც ვისწავლეთ. ხო, იმედია მაყოფილი ხართ დღევანდელი გაკვეთილის. გთხოვთ და ლაიქოთ ვიდეოს. ვიდეოს ქვემოთ არის ლაიქის ნიშანი, მადლობის ნიშნად. ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩემთვის, რომ სულ უფრო და უფრო საინტერესო ვიდეოები ავდვირთო ჩემს არხზე. ასე რომ დაგემშვიდობებით, გისურვებთ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, წარმატებებს მომავალ შეხვედრამდე.